თქვენ უყურებთ ქართულ YouTube სივრცეში ყველაზე აზარტულ, ყველაზე განსხვავებულ და ორიგინალურ გადაცემას ექსპერიმენტს. დღეს კი ჩემს წინააღმდეგ 2000 ლარის მოსაგებად ითამაშებენ უსაყვარლესი და უკარგესი ხალხი დათუნა და თათია. როგორ ახართ? მადლობა მოსვლისთვის. მე ძალიან კარგად ვარ, დათუნა შენ? მე ძალიან მაგრად ვარ და ძალიან შემართებით ვარ მოს. ტვინის ჭყლეტვის ხასიათზე ხარ? იმიტომ რომ მოგვიწევს. იმიტომ რომ ყოველ დღე მიწევს ტვინის ჭყლეტვას. საერთოდ ვაპირებ ტვინის ჭყლეტვას, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი რა უნდა ვთქვა. ჩაწყობილია მე. დათუნა შენ რატომ მოხვედი აქ? ინტერპოლი მოვიგო ვაფშე მთლიანი მე. და სად უნდა დახარჯო ეს ფული? ეს ფული უნდა დავხარჯო ახალგაზრდულში. ახალგაზრდებს 90000 ვართ უკვე. შეგიძლია რომ რამე წაიმღერო ლაშასთვის? მე რა იყოს. ჯერ მოვიგოთ ფული და მე. მე მაინც შეგახსენებთ, რომ 4 არაორდინალური ექსპერიმენტი მაქვს თქვენთვის მომზადებული. 4-ს თავისი ღირებულება აქვს 200, 400, 600 და 800 ლარიანი ექსპერიმენტები. თუ 4-ს შეძლებთ რომ გამოიცნოთ, შესაძლოა სახში 2000 ლარით დაბრუნდეთ. თუმცა მე გეტყვით რომ ყველა ექსპერიმენტს აქვს ორი სავარაუდო პასუხი. ან შესაძლებელია, ან შეუძლებელია. თქვენ უბრალოდ უნდა გადაწყვიტოთ კონკრეტული მოცემული ექსპერიმენტი ნამდვილად შემიძლია რომ შევასრულო, თუ უბრალოდ გატყუებთ და ეს ყველაფერი ჩემს შესაძლებლობას აღემატება. მზად ხართ? მე მზად ვარ შენ? მე ძალიან მზად ვარ. თუ ძალიან მზად ხარ? მე შენზე მეტად მზად ვარ. მაშინ დავიწყოთ და სანამ დავიწყებთ, აქვე უღრმესი მადლობა ჩემს გენერალურ სპონსორსა და წარმდგეს ამბასადორი ბეთს, რომელიც მაძლევს კონტენტის შექმნის შესაძლებლობას თქვენთვის. პირველ ექსპერიმენტზე გადავიდით, რომელიც არის 200 ლარიანი შეკითხვა. მაგრამ სანამ მუშაობთ ამ ექსპერიმენტზე გადავალთ, როგორც ხედავთ, აქ არის 4 განსხვავებული ფერის ჭიქა, ცოტა ხანში გავიგებთ რა მნიშვნელობის მატარებელია ეს ჭიქები, მაგრამ გეტყვით რომ 4-ვე ჭიქას თავისი ნუმერაცია აქვს 1-დან 4-ის ჩათვლით, მაგრამ ჯერ არ ვიცით რომელი ჭიქა რომელ რიცხვს გამოსახავს. ჯერ მინდა რომ თათიამ მიიღოს გადაწყვეტილება და რაიმე რიცხვი მითხრას 1-დან 4-მდე. ნებისმიერი. აი ეს ხის ყუთი გვეტყვის რომელი რიცხვი რომელ ჭიქას შეესაბამება. უბრალოდ უნდა დაასახელო რიცხვი. ახლა გულმა მიკარნახა რომ 2-ო. იყოს 2. დარწმუნებული ხარ, იმიტომ რომ შემდგომ გადაწყვეტილებას ვერ არა, არა, 100%. მე ვნახავ ახლა მეორე ნომერი რომელ ფერს შეესაბამება, მინდა რომ კამერამანს დააფიქსიროს, რომ აი აქ მეგობრებო, რიცხვის ქვემოთ არის ფურცელი. თქვენ რომ მაგალითად აგერჩიათ რიცხვი 1, აქ იქნებოდა ყვითელი. ხო. რომ აგერჩიათ რიცხვი 3. იესამისფერი კანონი. წითელი. 4. იქნებოდა მართალია, მწვანე და თქვენ აირჩიეთ რიცხვი 2, უბრალოდ თათია მაირჩია. და აქ არის მაინც აუთენტურობისთვის იასამნისფერი. თქვენი გადაწყვეტილებით არის იასამნისფერი, ეს არის თქვენი ჭიქა. ამ ჭიქაში რეალურად ჩვენ მოგვიწევს რომ ეს ჭიქა ასე ვთქვათ ხელით დარტყმით გავჭყლიდოთ. ხო. და დავაზიანოთ. უნდა დავარტყათ ისე რომ აი ბოლომდე ჩავიდეს მიწაში რა და ამას გაკეთებს დათუნა. თუმცა მე მაინც კიდევ ერთხელ გეტყვით, რა მოხდებოდა რომ წითელი აგერჩიათ. აქ იქნებოდა ესეთი ლურსმანი. თქვენ რომ აგერჩიათ მწვანე, აქაც იქნებოდა ესეთი ლურსმანი. რომ აგერჩიათ ყვითელი, აქაც არის ლურსმანი. გადარჩი. მადლობა ძალიან დიდი. მე თქვენს ადგილას არ გავიხარებდი, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით აქ რა. რანაირად? მე ძალიან მაგარი ინტუიცია მაქვს, მოიცადე. არ ვიცით აქ არის. აქ შეიძლება ლურსმანიდებს. მაგრამ სანამ ხელს დაარტყავ, ან შეიძლება არც დაგარტყმევინო, ეს თქვენ პასუხზე იქნება დამოკიდებული, არ ვიცი. მინდა რომ გადაწყვიტოთ, მე გეუბნებით რომ ზუსტად ეს რიცხვი, რომელიც თათიამ აირჩია და არ შეცვალა, აი ამ იასამისფერ ჭიქაში არაფერი არ დევს და არის ცარიელი. შეიძლება მე დავარტყა დათუნა შეიძლება ეტკინოს და იტირა. არ ვიცი, ეს თქვენ უნდა გადაწყვიტოთ შესაძლებელი არის შეუძლებელი. დათუნა, რას ფიქრობ დათუნა? დაარტყავ? სანამ თქვენ ფიქრობთ მეგობრებო, მე გეტყვით რომ ყოველი ექსპერიმენტის დასაწყისში შემოვა კონვერტი, სადაც წინასწარ ასე ვთქვათ მოთავსებულია პასუხი. ესე იგი, რო დაარტყა, გეტკინება ზარ, ვერ გავუძლებ. და რო დავარტყა და აი ეს შუაში მოვაქციო ლურსმანი და ვითომ არაფერი იყო. არა, არა, ბოლომდე უნდა დაარტყა. კაი, ერთი წუთი მე ვფიქრობ. ლაშა, ასე თუ ისე ხო გავიცანე. იცი რა არის, მე გეტყვი რა. აი თვითონ ეს მაეჭვებს ეს რაღაც, თვითონ როგორც არ ვიცი. ლაშა მიცის რომ ჩვენ უარს ვეტყოდით. იმიტომ რომ როგორც კი ლურსმებს დაინახავ, აუცილებლად შეგეშინდება. ხო და არ მეშინია. არა, პირიქით. არ უნდა დავარტყა? შეგეშინდება, მიხვდი? და ეგრევე იტყვი რომ არა, არ უნდა დავარტყა, იმიტომ რომ შეიძლება წამოვიდეს, გეტკინოს რაღაცეები. ამიტომ რა უნდა ვქნათ? უარს იტყვი შენ.
200 ლარს წაგება არ მინდა. გასვლა შენ ჯერა ჩემი ინტუიციის. შენ ჯერა ჩემი ინტუიციის. აქ 4-ვეში არის ლუსმანი. მაგრამ რატომ მოხდა ისე რომ 3-ვეში ლუსმანია და მაინც და მაინც ამაშა? ესე იგი 4-ვეში ლუსმანი იყო თავიდანვე. მოდი არ დაარტყა რა. შეგახსენებთ რომ ეს ექსპერიმენტი რომ გავამეოროთ, აი ხა სიტყვაზე თქვენ თუ ფიქრობთ რომ აქ ცარიელია სიტყვაზე. რომ წავიღოთ, ჭიქები გადავანაცვლოთ, 100 ჯერო შემოვიტანოთ, რა რიცხვიც არ უნდა თქვა, ეს იმას ნიშნავს რომ მე წინასწარ გამოვიცნობ ყოველ ჯერზე რა რიცხვს იტყვით. მიხვდით? ანუ 4-ვეში ლუსმანი არ დაარტყა. მე თათიას ინტუიციას ვენდობ. 4-ვეში ლუსმანია. დასაგებ. შეუძლებელი. პასუხს მივიღებ, მეგობრებო. ერთი ვერ მოიგო 200 ლარი. ეხა აი ქვე რა მოხდება შენ ნახე. ძალიან ადეკვატური მსჯელობის შედეგად და ძალიან ლოგიკური მსჯელობის შედეგად ჩვენმა სტუმრებმა მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ისინი ფიქრობენ, რომ აი ეს ჭიქა არ არის ცარიელი და შიგნით არის ლურსმანი, ანუ ექსპერიმენტი შეუძლებელია. თუმცა აუ, სანამ ჩვენი დათუ ნახლა ხელს დაარტყავს ჭიქას, მე მინდა რომ მანამდე სომერსბი მოსვას. ანუ ხელს დაარტყავს, ანუ შენმა ინტუიციამ ვერ გავა. ასეთი გემრიელი სასმით გაგრილდეს. ვერ გავამართლა. მოტივაცია სტიმული რომ მოიმატოს, ვისაც გაქვთ სურვილი, აუცილებლად შეგიძლიათ იყიდოთ სომერსბი და აუცილებლად მიირთმევთ ჩაციებული ყინულთან ერთად. მე ამ ლურსმებს მოვაცილე. დაარტყიო, ანუ ცარიელია. ცოტა ფრთხილად მოიცა ცარიელია? დათუნა მინდა რომ ხელი ბოლომდე ანუ რახან გეუბნება, ესე იგი არ არის ლურსმანი. კაი რა! ხო გითხარი, შენზე მაგარი ბიჭო, მაგრამ რატო? აი რაღა მაინც და მაინც იასამნისფერი ვიცი, ვიცოდი. მაინც რომ ვანახოთ რა მოხდა? რომ ეს ჭიქა მეგობრებო იყო ნამდვილად ცარიელში არაფერი არ დევს. ხო და რაღა ორი გამოვიცარი მაინც და მაინც. всё. მაგრამ არა უშავს, გული არ გაიტანოს. არა, უსასია, მე შენ მაინც მეგობრად მიმოჩნი ხარ. არ დავშორდები როგორც მე. უბრალოდ რო გავალთ აქედან 200 ლარი მომიცი. ნელ-ნელა შეიძლება. არა, უშავს 1800 ლარით მივიდიოთ აქედან. და მაინც რომ დავადასტუროთ, ამ კითხვაზე პასუხი იყო ნამდვილად შესაძლებელი. აი ლაში ჩემი ინტუიცია ხო ხედავ მე რამდენით გამომდის. ხო, მაგრამ რო დაგერტყა და გტკენოდა. თათია, მე მგონია რომ ეს არის იმ ერთი ჭიქის ბრალი, ჩემი არის. მართლა? მეორე ექსპერიმენტის დრო არის, რომელიც პოტენციურ 400 ლარს მოგაგებინებთ, თუ სწორად გამოიცნობთ. ეს პირველი გახურება იყო მეგობრებო, არ არის პრობლემა. 400 ლარიანი. თუმცა სამ უშუალოდ ექსპერიმენტზე გადავალ, მინდა რომ მენტალიზმის პატარა დემონსტრაცია გაჩვენოთ. მინდა რომ ნახო თათია გინა და ესა დათუნა ნახეთ რომ ყოველ შემთხვევაში კარტი ყველა არის განსხვავებული. და ასევე მინდა რომ აურიოთ. ხო, კაი რაც არის არ მინდა. აურიეთ მაინც ყოველ შემთხვევაში. გენდობით. გადაღების დასაწყისში თათია მითხრა რომ ჩემთვის არასდროს არავის ფოკუსი არ გავუკეთებია. ამიტომ მე ვეცდები რომ ახლა რაღაც პატარა ფოკუსი გაჩვენო, კარგი? ამისთვის საჭიროა რომ ნებისმიერ ერთი კარტი რომელიც გაგიხარდება ამოიღე. დაიმახსოვრე, მე არ მაჩვენო. დათუნას აჩვენე, თუ გინდა კამერასაც აჩვენე. აი, და მინდა რომ ეს კარტი სადმე სადაც გაგიხარდება შეაცურო. აი გვიფიქრე. შეაცურე უკვე მოტრიალდი, ხო? ანუ რეალურად ეს არის თქვენს მიერ აჩეხილი არეული დასტა, რომელიც შენ თუ ნამოიღე, რომელიც გაგიხარდებოდა, შენ თუ შეაცურე, მაგრამ ნახე მინდა რომ ეხა ამ კარტზე იფიქრო. და კარტზე რომელზეც შენ ფიქრობ, თვალებს რო შემოხედო, არის ვიცი რომ არის შავი, არის არა ჯვარი, არამედ ყვარის, სხვათა შორის არის ყვავი, არის რიცხვი და მგონია რომ დაბალი რიცხვი ორიან ყვავია შენი ამორჩეული კარტი. მართალი ვარ? საიდან იცის? მაგრამ ნახეთ ათი ეს არის როგორც გითხარი მენტალიზმის პატარა აი დემონსტრაცია. საიდან მიხვდი მითხარი, ახლა საიდან მიხვდი? ამას გადაცემის მერე გასწავლი. კაი რა. ან არ ხელს გულს ვფიქრობ, დითხავს ვიქრობ. ხელს გულზე მე ვფიქრობ რომ თქვენ 400 ლარს გამოიცნობთ. ესე ახლა მაგ ერთი კითხვა, ან მე როგორც გითხარით, ეს არის პატარა დემონსტრაცია. თუმცა საინტერესოა, ნახე, შეიძლება ადამიანის ასე ვთქვათ, აზრები წავიკითხოთ, ხო? იმიტომ რომ შეიძლება ადამიანის შორის რაღაც ქიმია იყოს, ფსიქოლოგიური კავშირი იყოს, რაღაცა მეთოდების, საილუზიო თუ ფსიქოლოგიური მეთოდების დაყრდნობით ვეცადო და გამოვიცნო შენი აზრები. მაგრამ საინტერესოა, შევძლებ თუ არა ხელოვნური ინტელექტის გადაწყვეტილება განსაზღვრო წინასწარ, სანამ ეს ხელოვნური ინტელექტი გადაწყვეტილებას მიიღებს. ძალიან მაბნევე ხლა აი ChatGPT-სთან თუ გისაუბრიათ კი, ყოველდღე ველაპარაკები. შეიძლება რომ შენივე ტელეფონით რო გახსნა, შენ აკაუნტში, არ ვიცი რო შეხვიდე, ChatGPT რო გახსნა. კი. და უნდა კითხო ასეთი რამ. ნახე, მე აქ მაქვს მომზადებული დასტა, ეს არის სპეციალურად ChatGPT-ისთვის მომზადებული დასტა. და ამ დასტაში მე ერთი კარტი მაქვს გადმოტრიალებული. მხოლოდ ერთი კარტი. ახლა მინდა კითხო ChatGPT-ს. თუ გინდა უთხარი რომ ლაშა გელაშვილის გადაცემაში ვარ და ნებისმიერი ერთი კარტი დაასახელე, ოღონდ ისეთი რომ მან ვერ გამოიცნოს.
ვაიმე, ეხა დამბუ კუჭია მეშლება ეხა შიშისგან. გოგინა შენი სიტყვებით მიწერი, ანუ დაახლოებით ამ შინაარს ტექსტი. ხო, როგორც გაგიხარ. მე მეშინია, იცი რაღაცა ცოტა მცივა. მან ვერ გამოიწ. არა, ეხა იცი რასაკეთე. ნახე, თუ გინდა ვაბნევს. თუ გინდა სხვა სიტყვებით მიწერი, უბრალოდ კარტე გვინდა რომ დაასახელოს. აი, დაასახელოს. აბა რას მომწეს გენაცვალე. გასაგებია თათია გენაცვალე. თუ გინდა. ხო. всё, თქვა. ხო, უნდა გითხრა ხმა, მაგრამ რა კარტი თქვა? ცხრიანგული. ცხრიანი, ანუ ეხა კითხვას დაგისვამთ რა. ეს არის ChatGPT-ის მიღებული გადაწყვეტილება, ცხრიანი გული. მე როგორც გითხარით ამ დასტაში მხოლოდ ერთი კარტი მაქვს გადმოტრიალებული და მე პირდაპირ გეტყვით და სანამ ამ დასტას გავხსნით, ზუსტად ეს კარტი, რომელიც მე წინასწარ გადმოვატრიალე, არის ზუსტად ცხრიანი გული. თქვენ უნდა გადაწყვეტოთ, ეს არის შესაძლებელი? თუ შეუძლებელია. შეუძლებელია. ერთი წუთი ეგრე. არა, შეუძლებელია. მე გავგიჟდები, მე დამაწვენენ, აქ რო ცხრიანი გული იყოს, მე დამაწვენენ და შენ აღარ გიყოლება თათია. და რეკლამებს გადაიღებ მარტო. აი, მოიცა მკითხავ. ნუ მაგიჟებ, ერთი წამით შენ. უთხარი, მოგწერე მანამდე და შემთქო. თათიას ეკაუნტით როგორ უნდა მიმეცე? ChatGPT მანამდე ქონდათ ლაპარაკი თქვენ და ლაშეს ბოდიში რა გან არ მინდა შეგაწუხო. ერთი წუთი რა, ლაშა, ეხა ძალიან დამაყნია, ეგრე არ არის რა. ვერ ხვდები ზუსტად რას გულისხმობო. დაანები თავი. რას ნიშნავს ვერ ხვდები, რას ნიშნავს გამოჯიხნა არ უნდა პასუხი მიხათუნა პასუხი მითხარი. კაი, ერთი წუთი რა. შეუძლებელია. როგორ გაბნევს იცი ახლა? შეუძლებელია. შეუძლებელია რა თქმა უნდა, ხა ChatGPT-ს ველაპარაკები და ლაშებს საიდან ეხა ცხრიანგული რო იყოს დედისთვის ვარ ლაშას, აი. მე განცხადებას დავწერ და წავალ ამ ქვეყნიდან. არა, შეუძლებელია. შეუძლებელია. 400 ლარი ჩვენია. მივიღებ ამ პასუხს, სხვათა შორის წინა პირველ ექსპერიმენტზე თქვენ ასე ვთქვათ, მსჯელობდით, განსხვავებული აზრები გქონდათ, თუმცა ამ ექსპერიმენტზე ერთხმად შეთანხმდით, რომ ეს ექსპერიმენტი ფიზიკურად შეუძლებელია. მე რომ ყოფილიყავი თქვენს ადგილას, ალბათ მეც იგივე გადაწყვეტილებას მივიღებდი. მაგრამ მე რეალურად მართლა გადმოვატრიალე აქ ერთი კარტი. მე ახლა მინდა რომ კამერმას დააფიქსიროს და ჩემასტურმოს ხელებში არაფერი არ მაქვს. დეფიციტი თუ არ წავიდე. ძალიან ახლოს მოიწიეთ მინდა, ძალიან ფრთხილად გავხსნი, კამერა ახლოს რომ მოვიდეს. შეიძლება გავგიჟდე. და ვაჩვენებ, რომ ყველა კარტი არის ჩვეულ მდგომარეობაში. მაგრამ სადღაცას მხოლოდ ერთი კარტია ამოტრიალებული. მთელ დასტაში მხოლოდ ერთი კარტია. მე მინდა რომ თათიამ გაჩერდი. რომელ ქვეყანაში მიდიხარ წინასწარ რომ მითხრა. რომში? შეგიძლია მოიღო? ამოიღე. არ მეტირება, უკვე მეტირება. ამოიღე. როგორ? აუ რა? ეს არის ზუსტად ცხრიანი გული. შეგიძლიათ უთხრა რომ გალანძღე. ლაშამ გამოიცნო. ChatGPT, შენ არ გაიხარე ჩემი გამწარებისთვის? შენ მათხოვა რომ შენ ისი 400 ლარი დამაკარგინე? უთხარი შენ თუ რამე გინდა? უფარს ხო რა მიზანიც აქვს არ აქსრულებოდეს არაფერი. აი ეს გირაო ვერ გაგესტუმრებინოს გირაოთი რო ცხოვრობ. დაგებლოკოს ეს საიტი. მეზიზღები დამპალო მათხოვანო. იცი რა არის? ვერ მომყვები თამაში. მე ვერ მომყვები? ვერ მომყვები. მე რატომ აბრალებ? შენი დამპალი ინტუიციის გამო 200 არა, რა ხალიში ყوازე დადიხარ. კაცი ხარ და შენი აზრი დააფიქსე. ვერ არის კაცი ძარმაით. მეგობრებო, მაინც გადავამოწმოთ, რომ ამ კითხვაზე პასუხი იყო ნამდვილად შესაძლებელი. მოდი ხა ყველაფერზე შესაძლებელი. არა, ეს დამპალი ბიჭია. მე ეგრე რო თქო შეიძლება. არა, იცი რო შეხედო, ძალიან კეთილი სახეა. კეთილი ვარ. კეთილი სახეა. კეთილი სახეა და ძალიან ესეთი მონოტონური ხმით გეუბნება, რომ იცი, რაღაცებს მაბნევს. გადავიდეთ, მეგობრებო, მესამე ექსპერიმენტზე. მეგობრებო, როგორ ახართ? კარგით, ეხლა ცოტა გახალისით. ეხლა მგონია რომ გამოიცოთ. აი ეხლა მოვიდა გამოცნობის დრო. თან მით უმეტეს რაც უფრო წინ მიდიხართ, უფრო დიდი ღირებულების თანხებია. ეხლა არის 600 ლარიანი კითხვა. მესამე ექსპერიმენტის დრო არის, სადაც მე თქვენთვის მაქვს წამოღებული რაღაც ამანათი. პირდაპირ გეტყვით, რომ ეს ჩემი ამანათია, რომელიც ჯერ არ გამიხსნია. კარგით? ამას ერთად გავხსნით გადაცემაშივე. მაგრამ ცოტა ხანი გადმოინაცვლებს აქეთ. მანამდე მაინტერესებს ესეთი რაღაც კითხოთ. მე ძალიან დიდი ხანია ვიწერ ზოგადად ნივთებს და ამანათებს და ჩამომაქვს საქართველოში. თქვენ ამდენად ხშირად გაგვთ ხოლმე შეხება ონლაინ შოპინგთან. შოპინგი რომ მოგწონთ დარწმუნებული, მაგრამ აი ონლაინ შოპინგი რომ ჩამოგქონდეთ საქართველოში. აი ონლაინ შოპინგი თათიას უფრო უყვარს ვიდრე მე. რატო გადადა? თათიამ გამოიცნოს ანუ უფრო ხშირად შენ იწერ ვიდრე მე. რას ვიცნობ? მე მენდობი რომ მე გამოვიცნო. არა, არ გენდობ. აი, ანუ აი ყველაზე ხშირად მაგალითად რა ნივთი, მე მაგალითად ყველაზე ხშირად
კარტებს ვიწერ ხოლმე, არ გაგიგული. ტანსაცმელი. შენ დათუნა? მეც ტანსაცმელი. გასაგებია. ახლა ჩვენს გადაცემაში ვთხოვ ადამიანს რომ შემოვიდეს, მე თქვენთვის მაქვს მომზადებული ტოპ, ასე ვთქვათ, რაღაც ნივთები. ლამბაქში არის მოთავსებული ფურცლები, სადაც ყველგან განსხვავებული ნივთი წერია. რას ვიწერ ხოლმე ძირითადად მე, ან ზოგადად ადამიანმა რა შეიძლება გამოიწეროს. თუ შეიძლება რამდენიმე ფურცელი რო ამოიღოთ, დათუნა შენს და რამდენიმე ამოიღო, ასევე თათიამაც რო ამოიღოს რამდენიმე, რო გახსნა და წაიკითხო, რომ ყველგან განსხვავებული ნივთი და თანხმოვან წაიკითხე LED განათება, კლავიატურა, მაუსი, კლავიატურა, მაუსიც, საკვები და ნამატი, ვარჯიშობთ დაწყების რო ვარჯიშობთ. კი. თათიაც და მეც. ჩანთა. ნუ ყველგან განსხვავებული ნივთია. ახლა მინდა რომ დათუნამ ამოიღოს ერთი ნებისმიერი ნივთი, რომელიც თქვენი გადაწყვეტილება იქნება. თუ შეიძლება ამოიღე. ოღონდ ეს იქნება თქვენი გადაწყვეტილება. ჩემზე ხელი ჩაიქნება. ესენი აღარ გვჭირდება, მეგობრებო. არ გავხსნა ხო? არა, მოდი იცი რა ვქნათ, გახსენი და ნახე რა ნივთი ამოგივიდა, ესენი აღარ გვჭირდება. ხმამაღლა წაიკითხე წერია. კარავი და კამერასაც რო ვანახოთ. ფურცელზე წერია კარავი. ასევე მინდა ეხა თათია კიდევ რამდენიმე ფურცელი რო ამოიღო, აი დათუნას ეს რო არ ამოიღო, რა ამოვიდოდა რა და რო წაიკითხო. თუ გინდა ყველა წაიკითხე, თუ გინდა რამდენიმე. სამოგზაურო გაჯეტი. მადლობა გიორგი დახმარებისთვის. სახის მასაჟორი. Bluetooth დინამიკი. ფეხსაცმელი. Smartwatch-ი. და ხელოვნური მცენარე. დაახლოებით 40-50 წელი ფურცელი იყო, ბევრი ამოვიღეთ და სხვადასხვა. და ყველა სხვადასხვა რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია შემოვიღე კარავი. ხო. თუმცა ეს არის რენდომ გადაწყვეტილება. ახლა დაგისვათ მესამე ექსპერიმენტს კითხვას. ეს ამანათი, რომელიც პირად მე მეკუთვნის, აქ დევს ზუსტად ის, რაც თქვენ ამოგივიდათ და ეს არის კარავი მეგობრებო. თქვენ უნდა გააწყობოთ ეს არის შესაძლებელი, თუ გატყუებთ და შეუძლებელია. კარავი აქ როგორ ჩაეტევა? შესაძლებელია. არ არის შესაძლებელი. ხომ კარავია აქ? კი. აბა გაშლილი კარავი ხوار ჩამოვა, დაკეცილი ჩამოვა. კინის კონსტრუქცია ცხოა ქის რაღაც. არა, მარტო კინის კონსტრუქცია. არა, მოიცადე კონსტრუქცია. შეიძლება არ ქონდეს, შეიძლება ქონდეს, შეიძლება არ ქონდეს. აქ უნდა იყოს კინის რაღაცები, ხო არა, იშლება, მაგრამ იკეცება ამხელა. მოკლედ გეტყვი რა, კარავის ჯოხი არის გზეტა 65 გადაზომე. მოიცადეთ, გეტყვი ერთ. აბაბ დადეთ თუ შეიძლება. თუ შეიძლება დადეთ. როგორ იყო მძიმეა? თვითონ არა, იცი როგორი კარავის სიმძიმე. აი მინდა ზუსტად კარავის სიმძიმე. კარავი იქნება? კი, მსუბუქი კარავია, აი ისეთი პრაქტიკული. რა პრაქტიკული? აი რო ატარებ ჩანთით. ეხა მომისმინე. აი ამდენ რაღაცაში ნახე, კარავი როგორ იქნება, მაინც და მაინც მაგ. მე ეგრე იძახდი წეგან ჩარჯიბით ის იმაზე. ეს რატო ამოვიღე? ამას ქვემოთ ეხა უყურე სანამ ამას ჩვენ ამოვიღეთ. ქვემოთ სულ კარვები უყრია. არა. რანაირად ნახე გაბნევს ეხლა დათუნა არ არის კარავი. დედას გემსები არ არის. მე გეტყვით ამ კითხვაზე პასუხი როგორ უნდა მიხვიდეთ და პირდაპირ გამოიცნოთ აქ მართლა კარავი აქვს. მეც მგონია რომ აქ კარავი ვერ ჩაეტევა, თუმცა შეიძლება ჩაეტიოს, მაგრამ თქვენ თვითონ იღებდით ფურცლებს. ნამდვილად შეიძლება რომ ზუსტად ის ფურცელი ამოიღო 50-დან მაინც და მაინც რომელიც მანდებს. ამაზე იფიქრე. ხედავ როგორ მინიშნება მოგვცა რაღაც. შეიძლება არ ვალდეთ. შეიძლება გაბნევთ. თვალებში მიყურე. ისმეთ. წვანე თვალები. თან რაღაც ის წინაპისის რაც თქვა რომ შეიძლება არ არის კარავი არ არის დათუნა ორი წაგება გქონდა არასწორად დავიწყეთ აქ კარავი არ არის ბებო არ არის კარავი არის არ არის ჯეირანი ითამაშა ჯეირანი არ მინდა წავაგებ არა მოდი დამიჯერე შვილო აუ მგონია რომ გაგვაოცებს უყურე არა ამას ცირა უნდა ჩვენ ვთქვათ რომ შეუძლებელია მე აი ეს გახსნას იმიტომ არის მომზადებული ეს ხუთი გრანდიოზულად რომ მე გახსნას და ესე ნელ-ნელა ამოიღოს და კარავი გაჭიმოს აი ზუსტად ვიცი შესაძლებელი კაი მიდი არ მინდა თქვენი პასუხი არის შესაძლებელი მიღებულია აი ხა რო წავაგო აი თავს არ ვიცი თუ აქ ცემო აქვე დათუნა შენ თქვი ეგეთი რაღაც და მე მეგონა რომ ეგ დაგეხმარებოდათ ხო აი შეხედე აი შედგე ესეთი რაღაც პირველი ორი ექსპერიმენტი იყო შესაძლებელიო და მესამეც შესაძლებელი იქნებოდაო და მან ვიფიქრე რომ რაღაცა თითქოს სწორ გზაზე დაადექი მე გეტყვით მეგობრებო რომ ეს ამანათი რეალურად ჩემი ამანათია მე მაქვს გამოწერილი და გუშინ ჩამოვიდა მაგრამ ამ გადაღების დაორგანიზების გამო იმდენად გადარბენებში ვიყავი რომ ეს გადაღება დღეს კვირა დღეს ჩამეწერა რომ ფიზიკურად ვერ მოვახერხე დღის განმავლობაში მისვლა და ამანათის წამოღება მაგრამ მე საბედნიეროდ ვარ USA to Georgia-ს მომხმარებელი.
რომელსაც აქვს უნიკალური და განსხვავებული სერვისი 24 საათიანი ლოკერების სახით, რაც იმას ნიშნავს, რომ ღამით ჩემსავის თუნდაც შუაღამით 2-3 საათზე მიხვიდეთ და 24 საათიანი მომსახურება ისარგებლოთ და თქვენ თვითონ გამოიტანოთ ამანათი. აი ამ სერვისის დახმარებით ეს ამანათი არის დღეს ამ მაგიდაზე. ახლა მე საკანცელერიო დანას მოვითხოვ თუ შეიძლება. მადლობა. და მოდი თქვენ თვითონ გახსენით. ლაშა შეიძლება არავი გამოეწერა ლაშას, არასცალია დაკავებულია პროექტებია 1000 ამდენი. რა თუნდა კარავი ლაშას? საინტერესოა, თათია ამბობდა რომ კარავი ვერ ჩაეტევაო. ესეც იყო ლოგიკა. მოიცა. რა არის? კარავი? ოიმე. ენა მიიგდე რა თარ უნდა იყოს ეხა შენ. და ეს არის მე კარავი! ეს არის ასუხიც ამ კითხვაზე ამფულს არ გიყობ. შესაძლებელი. შენ არ გაიხარე თუ არ გამიყობ. პრინცესა შეერეზა. აუ როგორ გამიხარდა? შენ ჩემი დაიკო აღარ ახარ. აუ რანაირად? აი ეხლა ახსენი ეს რა იყო? ვისაც გაინტერესებთ რა მოხდა? ამ ყუთში როგორ და რანაირად ჩაეტია კარავი, მე გეტყვით რომ USA თუ ჯორჯიას აქვს იდეალური გადაფუთვის სერვისი. ზოგადად ვინც ონლაინ იწერთ, გეცოდინებათ რომ განსაკუთრებით ამერიკიდან უზარმაზარი ყუთებით აგზავნიან ამანათებს, მაგრამ USA თუ ჯორჯიას უნიკალური გადაფუთვის სერვისით შეგიძლიათ აი ამ ხელა კარავით ასეთ პატარა ყუთებში მოვათავსოთ და ყოველგვარი ზედმეტი მოცულობითი წონის გადასახადი თავიდან აიცილოთ და მნიშვნელოვანი თანხა დაზოგოთ. მეოთხე ექსპერიმენტის დროა. ამზად ხართ გადავიდეთ მეოთხე ექსპერიმენტზე? კი. თუ მოგწონთ მეგობრებო ეს კონტენტი, დალაიქეთ მეგობრებო, გლიჯეთ ლაიქს და გამოიწერეთ აუცილებლად არხი, ავიდეთ მალე 200,000 გამომწერამდე, რადგან როგორც დაგკვირდით, თქვენთვის ვამზადებ უნიკალურ პროექტს, რომელიც არა მხოლოდ ქართულ YouTube სივრცეში, არამედ არსად არასდროს გაკეთებულა და მთლიანად ეს პროექტი იქნება მორგებული თქვენზე გამომწერებზე. ამიტომ გთხოვთ დააფასოთ ჩვენი შრომა, მიაჭიროთ ლაიქს და გამოიწეროთ არხი. მეოთხე ექსპერიმენტს რაც შეეხება, მე ვიცი რომ თქვენ ძალიან გიყვართ მოგზაურობა. მე სხვათა შორის თქვენი მაყურებელიც ვარ. კი, ძალიან. ასეთი რაღაც მინდა რომ გავაკეთოთ. არ ვიცი ახლა ზუსტად რამდენ ქვეყანასა თუ ქალაქში ყოფილხარ, მაგრამ მინდა რომ დაფიქრდე და ჩაიფიქრო, ან პირდაპირ ხმამაღლა დაასახელო ქალაქი, რომელიც ჩვენთვის არ ვიცი, ან საოცნებო ქალაქია, სადაც გინდა რომ წახვიდე. ან შეიძლება იყავი ამ ქალაქში ძალიან დაგამახსოვრდა. ან შეიძლება სრულიად არაორდინალური ქალაქი ჩაიფიქრო. შენ რა ქალაქიც გინდა, მინდა რომ ხმამაღლა დაასახელო. მინდა რომ თავისუფალი გადაწყვეტილება მიიღო. თუ არ ყოფილო ეგეც შემიძლია. შენ ნებისმიერ შეგიძლია კი. ტოკიო. ტოკიო. ეს არის ტოკიო. არ ყოფილხარ? არა. სხვათა შორის ტოკიოში აი სიამოვნებით წავიდოდი ტოკიოში. შენ თათია რას? ჩემი ოცნება. შენი ოცნება ტოკიოში წასვლაც, რა? საინტერესოა. თათიასთან მაგ ახლა ესეთი კითხვა, თუ შეგიძლია რაიმე რიცხვი მითხრა 1-დან 100-მდე. ნებისმიერი. 10. ხომ არ შეცვლიდი გადაწყვეტილი? არა. იმიტომ რომ წინაზე მგონი არ შეცვალე, რაღაცაზე კითხე რო შეცვალე. არა, არ შეცვლი, მაბნევ. 10. კარგი, ეს არის შენი გადაწყვეტილება. 10. რატომ გეუბნებით ახლა? თქვენ მიიღეთ ორი რაღაც რენდომ გადაწყვეტილება, ეს არის ტოკიო და არის 10. არსებობს Google-ს აქვს თავისი ესეთი პეიჯი, Google Stats ქვია რა და ეს პეიჯი სპეციალურად Google-მა გააკეთა იმისთვის, რომ გააკეთოს სტატისტიკა თუ რას სერჩავენ ყოველდღიურად ადამიანები ყველაზე მეტად. შეგიძლიათ რომ არ ვიცი, რომელიმე თქვენგანმა რომ გახსნათ ტელეფონი Google-ში რო შეხვიდე და თუ შეიძლება უნდა დასერჩო Google Stats. უბრალოდ Google Stats და რომ search-ს რომ მიაჭერ, ამოაგდებს თუნდაც მოვატრიალე google-stats.com ესეთი საიტი უნდა ამოაგდოს. და წესით რომ გადახვალ search პირველივე ან მეორე იქნება google-stats.com არის ეგეთი საიტი. რო შეხვიდე ამ საიტზე, ეს არის Google-ის ერთ-ერთი პეიჯი, სადაც როგორც გითხარით, თან მეც რომ დავინახო, რომ ვანახოთ, ხო? აი ეს კამერაშიც გამოჩნდება ესე რომ მოვატრიალო. აი რაღაც ეს არის. აი აქ თუ ავსკროლავთ რა, თუ გინდა ასკროლეთ, თქვენც ნახეთ, ყოველდღიურად ეხაც კი რაც ისერჩება, ტოპ დასერჩვადი, წინადადებები, სიტყვები და ასე შემდგომა. მაგრამ თუ ბოლომდე ჩავალთ, აი ბოლომდე ჩასკროლე, სუ ბოლომდე, გვერდის ბოლომდე, მან იქნება თემატიკები, მსახიობები, შეიძლება ყვება იყოს, ქვეყნები, ქალაქები და ასე შემდგომ. ტოპ დასერჩვალე. მინდა რომ აირჩიო ქალაქი, იმიტომ რომ ჩვენ ქალაქი დავარ და უბრალოდ მოატრიალე. ქალაქები ავიჩეთ და უბრალოდ მოატრიალე.
ხო, აი აქ არის მოკლედ ეს არის ქალაქების გვერდი. ახლა თუ ჩამოვსკროლოთ, მაგრამ ჯერ არ ვსკროლავთ, თუ ქვემოთ ჩამოვალთ, გამოაჩენს 100 ყველაზე დასერჩვად ქალაქს. 100 ყველაზე დასერჩვად ქალაქს. შენ თქვი ტოკიო, ხო. და შენ თქვი 10. მე გეუბნებით მეოთხე ექსპერიმენტის კითხვა მდგომარეობს შემდეგში. უკვე მძაბავს ნერვიულად. აი ამ Google საიტზე, სადაც ხალხი ყოველდღიურად სერჩავს, მე გეტყვით, რომ ზუსტად მეათე პოზიციაზე ტოპ დასერჩვად ქალაქებში არის ზუსტად ტოკიო. ეს უნდა გადაწყვიტოთ, შესაძლებელია თუ შეუძლებელია. თვითონაც არ იცის. არ იცი, საიდან იცის ახლა? აი მითხარი. ერთი წუთი ეგრე არ ვიფიქროთ, ეგრე მარტივია. არა, საიდან იცის რომ მე 10-ს ვიტყოდი? ნახე. აი მე არ ვიცი. შეცვლა რატო უნდოდა? ისე გაბნევს, თუ გაბნევს. არა, იქნება მართლა მე-10. და მინდოდა რომ შემეცვალა? მე მგონია რომ პირველი იქნება ზოგადად სერჩვადი აი ქალაქების მიხედვით, ადგილების მიხედვით ამერიკა. არ ვიცი, ამერიკის რომელიმე ქალაქები იქნება უფრო პირველ ადგილებში. მე-10 ტოკიო რატო იქნება მაინც და იმიტომ რომ ეგენი ხო ის მან ხო მიწის ძვრებია. და ეშინია ხალხს. მე ვიტყოდი რომ არ იცის. არ იცის, მაგრამ მე უკვე ჩემთავს ვეღარ ვენდობი, არ ვიცი და თუ არც მინდა რომ შენ მე იცი ხოლმე რომ რაღაცას რო ვერ იგებ ტირი ხარ. ყურე მეოთხე ექსპერიმენტია, ლოგიკურად მივყვეთ. ლაშა გრანდიოზულად დაამთავრებს გადაცემას. ლაშას აწყობს რომ ჩვენ ვუთხრათ რომ ვერ გამოიცნო, მაგრამ ლაშას უნდა რომ შოქში ჩაგვაგდოს. მიხვდი? ანუ გადაცემას ისე არ დაამთავრებს რომ რაღაცაში მოუტყუდეთ. ანუ თქვენ თქვი რომ მე-9 ეპიზოდს ვიღებთ და მეოთხე ექსპერიმენტი შეუძლებელი არასდროს არ მქონია? არ ვიცი. არ არსებულია. მე წავალ ამ ქვეყნიდან, მართლა წავალ, ეხლა ეს თუ მე-10 იყოს ერთი წუთი ეს არის თქვენი ტელეფონი, ეს არის Google-ის ოფიციალური საიტი, რომელიც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ეხლაც კი როცა გვიყურებს, შევიდეს და ნახოს ნებისმიერი მიმართულება თუ რას სერჩავენ. და თქვენ უნდა მიიღოთ გადაწყვეტილება, არის თუ არა ზუსტად მე-10, რაც თათიამ თქვა, ზუსტად ტოკიო. და თან თათიას ეს რიცხვი არ შეუცვლია, რომელიც თან იცი როგორი თვალები აქვს, ლაშას რომ ვერ ამოიცნობ, რას გეუბნება რა ქვეტექსტით. ძალიან გემრიელია, მეგობრებო, სომერსბი და მე გირჩევთ რომ ამ ზაფხულს, ამ სიცხეში ჩაცრიებული მიირთვათ გემრიელად. ანუ ამ 4 ექსპერიმენტიდან შესაძლებელია, რომ 4-ვე იყოს შესაძლებელი. კი, შესაძლებელია. კი, მე-10 არის ტოკიო. მოკლედ შეუძლებელია თქმა არ მიყვარს და აი ახლა მგონია რომ მე-10-ზე არის ტოკიო. მე დააკვირდი, დააკვირდი. სახეს დააკვირდი. მე კიდევ ერთხელ გკითხავთ და ორივემ რომ დამიდასტუროთ თუ შეიძლება თქვენი პასუხი. ეს კითხვა არის მეგობრებო შესაძლებელი თუ შეუძლებელი? თქვენი პასუხი არის? მოიცა. შესაძლებელი. მოიცა. კაი, ხო, მე არ გამიბრალდა. სახეში თვალებში მინდა უყურო და ამას აკეთებს რომ თვალი ახლა ყურს მაყურებინებ. თათია. ხო. და თუნა, აი ესე შემოგიხედავთ თქვენი პასუხი. შესაძლებელი თუ შეუძლებელია? შენას ფიქრობ. ვითხარი რა. გამიდგანიშნი. აღარ შემიძლია მეგობრებო დიდი მეთქი. ეხლა მარტყა ქვევიდან შესაძლებელია. ეს არის შესაძლებელი. შესაძლებელია. კი. ფეხი შესაძლებელია. აი მე რა. შენ არ თქვი შესაძლებელია. მე მოგაკი ფეხი? ხო, შესაძლებელია. თუ შენი ფეხი იყო? ჩემი იყო. შენი იყო? კაი, შენ არ თქვი შესაძლებელია? ვახ. შესაძლებელი. მეგობრებო, პასუხი მიღებულია. ეს ამ კითხვაზე ჩვენი თათია და დათუნა ფიქრობენ, რომ მე-10 ადგილზე მაინც და მაინც ტოკიო არის. თუ შეიძლება ახლა ესე დაიჭირეთ, რომ კამერა აუ, ეხლა მე-10-ზე რო ტოკიო არ იყოს, ეხლა ვეგეუბნები, მოვდივარ შენთან. თათია ფეხებიდან გწევს, ფეხელებიდან. რატო რა შუაში ვარ? თქვენ გადაწყვეტეთ ეს. აქეთ მოვაწერეთ რომ კამერა. იმიტომ რომ ქრისტიანები ვართ. და თუ შეიძლება ასქროლეთ ნელ-ნელა. აუ მე შოქი. ასქროლეთ. ნერვები დაიწყება უკვე ქალაქების ჩამონათვა. აიმე. და თუ შეიძლება ასქროლეთ და ნახოთ მე-10. მე-5 ბარსელონა, მე-6 მოსკოვი, მე-7 ჩიკაგო, სინგაპური. მალე ნერვები აი რა ვთქვი? შენ რა თქვი, კალო, შენ რა თუ შეიძლება კამერას შენ არ გაიხარე, მე არ ვთქვი კი მე. მე-10 პოზიცია არის ზუსტად ტოკიო და აქ არის სულ 100 ქალაქი, 100-ვეგან არის განსხვავებული ქალაქები და ზუსტად მაინც და მაინც მე-10 არის მეგობრებო ბოდიში. ტოკიო. კაპტოპრილი ხო არა გაქვს წნევა მითამაშებს. მე არ გითხარი, აი? დამიჯერი ცხოვრებაში. დამიჯერე, მათხოვარო. შენ
გილოცავთ. მე განახებთ, რომ მეოთხე ექსპერიმენტის პასუხი იყო მეგობრებო შესაძლებელი. და სწორად გამოიცნეს ჩვენმა სტუმრებმა, რაც იმას ნიშნავს, რომ მეხუთე რაუნდში გადადიან 1400 ლარით. და მეხუთე რაუნდზე გადავდივართ, სადაც ჩვენმა უსაყვარლესმა და უკარგესმა დათუნამ და თათიამ უნდა გადაწყვიტონ, თუ რომელ კონვერტში არის მოთავსებული მწვანე ბარათი, რომელიც თქვენს მიერ დაგროვებულ 1400 ლარს ნიშნავს, მეგობრებო. რომელიღაცაში არის წითელი ბარათი, რომელიღაცაში მწვანე ბარათი. ამ რაუნდში მე თქვენ მოგცემთ რაღაც მინიშნებებს, მაგრამ ეს მინიშნებები რამდენად გულწრფელი იქნება, ეს უკვე თქვენ უნდა გადაწყვეტოთ. შენ ადამიანობაზე უკვე დამოკიდებ. ყველა ამას მეუბნება ბოლო რაუნდში, თუმცა ხან ისე ვაკეთებ, ხან ასე ვაკეთებ, ეს არის თქვენი გადასაწყვეტი. მე გეხმარებით თუ პირიქით მინდა რომ დაგაბნიოთ და შეგაცდინოთ. ისე გააქვთ რაღაცა წინასწარი გადაწყვეტილება თუ გინდათ რომ მინიშნებებს არ გეტყვით თქვენ მოგისმენთ. კომუნიკაცია გვაქვს. რაღაც ვარიანტი გვაქვს. რაღაც ვარიანტი გააქვთ, თუმცა ჯერ ისეთია. პოტენციური. ხო. საინტერესო, მე შემიძლია უკვე პირველ მინიშნებაზე გადავიდე. ჩემი პირველი მინიშნება არის მეგობრებო ასეთი ფულის შეკრა, რომელსაც მე ავდგები და განვათავსებ, რომ მიგანიშნოთ აი ამ კონვერტზე. ხო. მოდი აი ეს მინიშნება 5 ლარენების შეკრა, რომელიც სავარაუდოდ 1400 ლარზე მეტი იქნება, თუმცა დაახლოებით ფულის შეკრა იყოს იქ და კონვერტზე. და აქეთ ამ ხარეს მე ასევე მაქვს რაღაც ხურდებიც მორჩენილი. და ამ ხურდებს აქეთა კონვერტზე დავდებ. რას ფიქრობთ, მეგობრებო, ხო არ გაქვთ წარმოდგენა, საით შეიძლება რომ იყოს? სანამ დაიწყებ ლაპარაკს, აი ეს მინდოდა რომ მეთქვა. ეს კონვერტი. ხაინც რატო? მაშა არ არის ისეთი ბიჭი და ჩვენ აქედან ხელცარიელი გაგვუშვას. ან ხურდებით, მიხვდი? არ არის. დათუდა შენ რას ფიქრობ? მე ვფიქრობ ახლა იქეთ მხარეს და რატო? ხურდა რომ დაალაგე. შენ გვწდი ჩვენ ადამიანობაში უმცირესობაში არის ზოგადად უფრო მეტი სიძლიერე ვიდრე უმრავლესობაში. ხალხი არის ბრბო. უყურე ერთი წუთი. თათია, შენზე არ საუბრობს. ხალხზე ლაპარაკობ. ხო. და უყურე უმრავლესობაშია. ყურადღება გადაგვატანია. ოღონდ არ აინტერესებს იმ უმცირესობაში რა ხდება. ზოგადად უმცირესობაში არის ხოლმე დიდი სიმართლე. შენ ფიქრობ რომ ლაშა ამას შენ მატერიალისტი ხარ აშკარად, იმიტომ რომ ფული აქვს და ინახე. რა მატერიალისტი ვარ, შენ ვიხარ. გონია რომ რა თქმა უნდა, უარ მატერიალისტი. მომისმინეთ წამით, ანუ შენ ლაშა შეურაცხყოფას აყენებ, რომ აქ სპეციალურად დადო 5 ლარიანების პაჭკა, რომ ანუ მიგვიტყუოს იქით და ამ დროს იქ ფული არ არის. არა, ნახე წიღნა, ლაშა მაგას იკადრებ შენ. არა, თუ შეიძლება ლაშამ ხო აიღო ეს. ჩემს იდისენ უითამაშე. ლაშამ ხო აიღო ეს ფული. თამაშია უბრალოდ. და ესე გააკეთა, უყურე. კაი. მოდი აქ ეს დავდოთო. ანუ იქეთ არის. კაის მიყვები, ანუ კაი რა ხან თქვა მაგიტო? კიდე არის მინიშნება. აბა? რა თქმა უნდა, ერთი მინიშნებით არ შემოვიფარგლებით, ჩემო თათია. მაგრამ ეს მინიშნება იქნება კონკრეტულად დათუნასთვის და ახლა დათუნას გამოვცით. დათუნა, ვიცი რომ მოგზაურობ და თუ გიყვარს შენ უცხო ქვეყნების, უცხო კულტურის სამზარეულო. მიყვარს არა, მაინტერესებს, იმიტომ რომ ვერ შევიყვარე არ მომწონს. მე მაქვს ესეთი მინიშნება, ეს არის პიცა. პიცა. რომელიც იტალიური ეს უბრალოდ მორჩა ეს არის მინიშნება. მაგრამ მეორე მინიშნებაც მაქვს. მე ვიცი რომ შენი საყვარელი კერძი არის ნიგზიანი ბადრიჯანი. ნიგზიანი ბადრიჯანი. რომელსაც მე მივაკრავ აქეთ. ნახე იქით გიბირებს. დათუნა. ანუ შენ გიყვარს ნიგზიანი ბადრიჯანი. არა. არა. იცი რა ქნა, მან ეხლა აი გეუბნები ინტუიცია მაქვს სასწაული. ლაშა იმდენად პატივს არა ლაშა იმდენად უყარს ჩვენი ვიდეოები. ლაშა ნიგზიან ბადრიჯანს არ უღალატებს და შეურაცხყოფას არ მიაყენებს. მიხვდი? იქნებ პირიქით არის, შენ რა იცი? რომ ანუ ნიგზიანი ბადრიჯანი იმიტომ დაგიკრო აქ, რომ აქ ეს თქვა და ამ დროს ფული აქ არის. და შენ იცი რომ ნიგზიან ბადრიჯანს აირჩევდი? არა. კარგი, მე კიდევ ერთი მინიშნება მაქვს, ოღონდ ამჯერად სანამ დათუნა იფიქრებს და თავის მსჯელობას გაამყარებს, თათიას არის ეს მინიშნება. მე ვიცი რომ თათია შენ ძალიან ცნობილი ადამიანი ხარ განსაკუთრებით შაბათის შოუდან. მაგრამ ასევე ვიცი რომ ძალიან აქტიური ხარ სხვადასხვა სოციმედიის პლატფორმაზე. ხო მართალი ვარ? ანუ ხალხი კი იქ გაგიცნო და შეგიყვარო, თუმცა დღეს აქტიური ხარ როგორც იქ, ასევე სოციმედია პლატფორმებზე. აი არჩევანის წინაშე რომ დადგე ორი ვარიანტი რო ქონდეს. ან უნდა აირჩიო შაბათის შოუ, ან უნდა აირჩიო სოციმედიაზე კონტენტ კრეატორობა, ანუ აქტიურობა. ამ ორ არჩევანს შორის, მხოლოდ ამ შემთხვევაში რომელზე შეაჩერდი გადაწყვეტილებას. მე ვიცი, რომელზე. აი ეს თათიამ უნდა მითხრას. კაი, მე ხმას არ ვიცი. შენ რა იცი? კაი, არ ვიცი. მოდი შენ თქვი.
სოციმედიაზე შეაჩერებდა არჩევანს. დღეს. თათი ადასტურებ? სოციმედიაზე შეაჩერებ არჩევანს. კარგი, რადგან სოციმედიაზე შეაჩერებ არჩევანს, მაშინ ასეთ რაღაცას გავაკეთებ. სოციმედია ნიგზიანი ბადრიჯანი სოციმედია. შაბათიშო. აი ხვდები უკვე სოციმედია ნიგზიანი ბადრიჯანი მანდ უკვე იქით მივდივარ. მოდი რა ავიღოთ სოციმედია და ნიგზიანი ბადრიჯანი. აი ჯერე მოიც არის ნიგზიანი ბადრიჯანი ძალიან. მეც იქეთ მივდივარ. მეც იქით მივდივარ, მაგრამ მე იცი რა მგონია? ლაშა მისეაც იცოდა რომ ჩვენ ავირჩევდით სოციმედიას და ბადრიჯანს, იმიტომ რომ იქნებ უნდა რომ თელ საქართველოს შევაყვარეთ ნიგზიანი ბადრიჯანი. მაგრამ იქნებ ლაშა კეთილია. მაგრამ ნახე ეხლა რამ დამაფიქრა, საიდან მოდიხარო გაგახსენა. თან ნახე როგორ დაიწყო საუბარი, შენ ხალხი გიცნობს და ძალიან ცნობილი ხარ შაბათის შოუდანო. გახსოვდეთ ფესვები. აი ეს წინადადება მომდის თავში. ანუ საერთოდ რო ფიქრია ფესვებზე. ეხლა ესეც მგონია რაღაც. რაღაცა. ფიქრია ლაშა ფესვებზე. დედას მიცოვა რა ფიქრია ფესვებზე. კარგი, რას მიგონი? მოდი, მიიღეთ გადაწყვეტილება. ეხლა სიცარიელესაც ვგრძნობ და ნიგზიან ბადრიჯანს რო ვუყურებ, სავსე იმასაც ვგრძნობ. ვერ ხვდები. შია. შია ეხლა ნიგზიან მე დავიცული 10-მდე მეგობრებო. 10, აი რა. 9, სოციმედია. 8, 7, 6, 5, 4, 3, 2 და 1. თქვენი გადაწყვეტილება ნიგზიანი ბადრიჯანი. საინტერესო გადაწყვეტილება მიიღეთ. ანუ რაღაცა ლოგიკა დაინახეთ ხო აშკარად? არ ვიცი. ამაში არა? აი ამ ხურდებში რა ლოგიკა დაინახეთ? თავდაბლობა დავინახე ჩემი თავის. თავდაბლობა? აქეთ ფესვები. ხო? ანუ იქით ფულია, სიმდიდრეა, არ გვინდა, იტალია, პიცა, შაბათი შოუა. აქეთ მეგობრებო ხურდა, ნიგზიანი აქ საქართველოს, აქ ბადრიჯანია, აქ 20 თეთრია, იყოს ეს. ფულის სუნი საიდან უფრო მოდის? 20 თეთრიდან. 20 თეთრიდან, აქედან იწყებს. იმიტომ რომ კინას სუნია. მაშინ თუ შეიძლება უბრალოდ ერთმა კონვერტი აიღეთ და ორივე ჩამოდით და იცი რა არის? ყველა გავხსნათ მდიდარი ერთად. ადამიანი აი აქედან იწყებს. კი, მაგას ვიზამ 20 თეთრით დავიწყე მას. გავხსნათ. მე ბოთლებს ვაბარებდი ბავშვობაში. მე ყველაფერი ვეცადე მეგობრებო. აუ, კაი რა. მინიშნები. კაი რა. ძალიან მეწყინება. 2000 ლარზე მეტი 5 ლარიანები შეკვერაც კი დავდე. აი. მაგრამ ეს ჩემი სწყვები არაფერს არ ნიშნავს. აქ უნდა იყოს მწვანე ბარათი. ჭიფეში. თუ შეიძლება გახსენი. თუ მწვანეა მოვიგეთ? თუ მწვანე ბარათია მოგეთ. აუ, მეშინია. აუ, ლაშა მოყვე იცის. კაი, სო. წავაგეთ. წავაგეთ. იქით ამ ხარეს უნდა იყოს, აი აქ უნდა. აუ. არა. აღარ მინდა რა. წავაგეთ. წავაგეთ. მეკო. წითელი ბარათია. და თუ შეიძლება გახსენით შემათხოვარო. რა ფესვები, რის ფესვები? ხო გითხარი, ფესვები. გითხარი, არ მიფიქრია მაგ ფესვებს. აი რა ფესვები, საიდან იფიქრებ და ლაშა ფესვებს მითხარი. ჰა? აწიე ფეხებით. მეგობრებო, თუ შეიძლება დავაიქეთ, გამოიწერეთ არხი მადლობა ამბასადორს და სომესბის და კარგად იყავით, ნახვამდის.